ჩემი ინსპირაცია საიდან მოდის, არ ვიცი, ანუ გარესამყაროს მე არ ვაკვირდები. მე ვარ შეგრძნებული ჩემი თავისკენ, რაც ნიშნავს, რომ ყველაფერს ვაკვირდები. თუ გინდა რომ ამ ყველაფერს მიუძღვნა თავი იმის გამო, რომ მიიღო მე მაქსიმალური შედეგი, ჭირდება ზუსტად ისეთივე მუშაობა, როგორც სხვა ყველაფერს, რომ მიხვდე რაღაც შედეგამდე. რომ ყოველდღურად გაიზარდო, არ მოიხიბლო შენი სტილით, შენი მიდგომებით, რაც უკვე შენი კომფორტის ზონა გახდა, იმ ყველაფერს უნდა გაცდე. თორემ, რა ვიცი, გადადიხარ უკვე მოხმარებაში. და მოხმარებაში რომ გადადიხარ, ჩემთვის ის აღარ არის უკვე რაღაც მისტიური პროცესი შემოქმედების. ამუშავებზე დაკვირვების დროს რეალურად დაკვირდები შენ თავს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ზუსტად, რომ დააკვირდე შედეგებს, კარგად გადაიაზრო ეს შენი შედეგები და გაუგო. გაუგო შედეგს, ანუ გაუგო შენ თავს, ანუ გაუგო სამყაროს, ანუ გაუგო ყველაფერს.